დავბრუნდით კიდევ ერთხელ შუადღეში დოპის და ძალიან საინტერესო თემებზე უნდა ვისაუბროთ, ვინ თუ არა დათვსამნია შულთან ერთად. მოგესალმებით. გაოჯობა, გაოჯობა. როგორ ხარ? აა მე უკეთ. უკეთ ხო? თაბაშერი აღარ გაქვს როგორც? კი, თაბაშს არ მაქვს, ფიქსატორი არ მაქვს, მაგრამ ხელს. მაინც ესებები ხარ არა? კი, ეგრევე გაკავებული. ანი ტრიალდები ჯერჯერობით ისე. ხო, ეხლა უფრო ის არის, რომ იკეთია ფიქსატორი რა, ხვდებიან რომ რაღაც ჭირდება. ეხლა ესე რა ხარ, ეხლა უფრო აბნევა მთადა. რა, ნანობოტებმა არ გიმკურნალე შენი დაიძრა პროცესი. დაიძრა ბევრად სიმწო, რომ მართლა მართლა ბევრად უკეთ მაქვს ხელი რა, ნახოთ. ძალიან კარგი. რაზე საუბრობთ დღეს? მე შევესადე თემის გამოცნობა, მაგრამ ვერ გამოვიცნე. არ გამოვიდა, არ გამოვიდა, იმიტომ რომ დღეს მინდა ვიოპარაკო რაღაც ადამიანების სახეობის მრავალფეროვნებაზე, რა. ანუ აი დაახლოებით აი რამდენი ადამიანის რამდენი სახეობა არსებობს? რამდენი ადამიანის სახეობა რას გულისხმობ? აი ნუ უხეშად რა ვარ. ყველა ადამიანი ინდივიდუალურია. არა, ეგ რა თქმა უნდა ყველა დათვიც ინდივიდუალურია, მაგრამ ანუ ხო ვიცით რომ არსებობს დათვის სხვადასხვა სახეობა მაგალითად. ან თვითონ ახლა დათვი ხო არის მაგალითად? მურა დათვი და პოლარული. რა თქმა უნდა და ანუ ყველა ძალიან ბევრი. ანუ ფსიქოტიპს გულისხმობ ადამიანის ფსიქოტიპი? არა, ანუ ვიზუალურად განსხვავებული, ანუ როგორ აღხსნათ თავის, ანუ ხო არის ძაღლია მაგალითად, მაგრამ არის სხვადასხვა ჯიშთვე ძაღლი ხო ამ შემთხვევაში. ანუ ცოცხალი ორგანიზმები დღეს დედამიწაზე ისე რომ არსებობს რაღაცა უხეშად რო თქვათ ერთი სახეობა, მაგრამ ის იყოფა შემდეგ რა. ანუ აი როგორც ჩვენ ხო ვიცით რომ არსებობდა ნეანდერტალელები მაგალითად, ჰომო ერექტუსები, როგორც ჩვენ ხო ჰომო საპიენსები, შენ შეიძლება ერთი გვარის წარმომადგენლები ვიყოთ ცოცხალი ორგანიზმების, მაგრამ ჩვენ მათ შორის არის მრავალფეროვნება ძალიან დიდი. ანუ აი რა მარტივად რო ახსნათ, აი მზიადა ზეზვა რომელიც ვიცით ხო ჩვენ რომ საქართველოს აღმოაჩინეს მათი რაღაცა ნაშთები, ნუ ისინი ხო არ არიან ჰომო საპიენსები, ესეც ძალიან ცნობილი ფაქტია, ნუ არქეოლოგიაში ყოველ შემთხვევაში, რომ ესენი არიან ჩვენი გვარის, მაგრამ სხვა ესე ვთქვათ განშტოება არიან რა, ნაწილობრივ შეიძლება ითქვას რა. ეს არის ევოლუციის ერთ-ერთი მთავარი დამადასტურებელი ნიშანიც, რომ ცოცხალი ორგანიზმები რაღაც აი ეს აპრიორი ერთი ხაზით არ მიდიან რა, მაგის თქმა მინდა. ანუ შესაბამისად აი რომ ცოტა უკარო დაუბრუნდეთ დროში და დაუბრუნდეთ დაახლოებით 300,000-ზე, მაგ შეკითხვით მინდა და დამეწყო, რომ აი რამდენი სახეობა შეიძლება და ყოფილიყო თქო რა, ანუ ჩვენი გვარის და ცნობილია რომ მინიმუმ როგორც მინიმუმ 900 ესე ვთქვათ 9 სახეობა იყო დაყოფილი მაშინ, ესე ვთქვათ ჰომო საპიენსი. ჰომო საპიენსი კი არა, ადამიანი ჰომო საპიენსი თქვა. ხო, ანუ იყვნენ ნეანდერტალელები, დენისოვები და ასე შემდეგ, ან ძალიან ბევრი. მათგან ნუ დღეს ვიცით რომ მხოლოდ ჰომო საპიენსია, ხო, ანუ ჩვენ ვართ შემორჩენილები. ანუ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ძალიან დიდი გზა გაიარა რა ზოგადად ჩვენმა სახეობამ, რომ აქამდე მოსულიყო, იმიტომ რომ რაც თავარია ეს იქნება ნეანდერტალელი, დენისოვი თუ სხვა, ანუ კვეთა იყო ძალიან დიდი ხშირ შემთხვევაში, ზოგჯერ ნაკლები კვეთა იყო რა და ანუ ძალიან ხშირად განსხვავებიც იმდენად დიდი იყო, რომ შეიძლება მათ აი მათ შორის მაგათაც შეჯვარებას ვერ მომხდარიყო. თუმცა იყო შემთხვევები, როდესაც აი იგივე ძალიან ერთხელ ვისაუბრეთ კიდევაც აქ, რომ თეთრი დათვები რომ ურა დათვებს შეხვდნენ და რომ მათ შორის შეჯვარება რომ მოხდა. აა ერთხელ აქ კი მახსოვს, მახსოვს. ხო, რაღაც ჰიბრიდი. ახალი ნისკი გამოვიდა. ანუ ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ მაქს ვსაუბრობთ პოლარული დათვების გადაშენების პირას არის, იმიტომ რომ ყინული უყვება იქზე ზემოთ და ქვემოთაც და მოხდა ახალი ჯიშის გამოყვანა მაქინ, იმიტომ ისინი ჩამოვიდნენ დაბლა. კი ბატონო, კი ბატონო, ძალიან მნიშვნელოვანია სახეები, რამდენად სახეობები რამდენადაც უფრო ახლოს არიან გენეტიკურად და მსგავსება მათ შეიძლება მოახერხონ შეჯვარება და მიიღოთ რაღაც ჰიბრიდული ახალი ორგანიზმები რა, ცოცხალი არსებები რა და თუ რაღაც ეს დაშორება უფრო იდეა მათ შორის შეჯვარებას აღარ მოხდება რა და ძალიან საინტერესოა რომ ჩვენ შემთხვევაში ანუ ჰომო საპიენს შორის ნეანდერტალელსა და დენისოვს შორის ამ შემთხვევაში ვლაპარაკობ რა, როგორც შენ იმდენად დიდი მსგავსება იყო რომ შეჯვარებაც ხდებოდა და ძალიან ესეც არქეოლოგიური ცნობილი ფაქტია რომ მაგალითად საშუალოდ ჰომო საპიენსში მათ ვინც ანუ მისცა დატოვებული აქვთ აფრიკა, ცნობილია რომ 2% ჩვენში არის ნეანდერტალების გენი, 2%. რაც შეეხება დენისოვს, მაგალითად უფრო აზიის შემთხვევაში ზოგჯერ არის 3-4%-ის რა. რატო ყვება ხამ? ყველაფერს ძალიან მნიშვნელოვანი კლება და იდოს უცხო ხნის წინ, სადაც ესე თქვა ფაქტობრივად დაასკვნეს რომ პირველად ესე თქვა დენისოვები და ნეანდერტალები ეს ორნი არიან ყველაზე ახლოს ჰომო საპიენსებთან, შეხვედრიდან ერთმანეთს ირანში. ანუ მიიჩნევა რომ ნეანდერტალებით იყო დასახლებული ძირითადად ევროპა, როდესაც დენისოვი უფრო აზიისკენ იყვნენ და რაღაც ირანის ტერიტორიაზე გადაკვეთილან ესენი რა. და
პირდაპირ აი როგორ წარმოვიდგინოთ ეს რა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცაა იმისთვის რომ გავიაზროთ საერთოდ ვინ ვართ ჩვენ რას წარმოვადგენთ იმიტომ რომ ხშირად ხდება ხოლმე აი ესე გაგება რომ თითქოს ჰომოსაპ აი ძალიან ცნობილი ფოტოებიც არის რა რომ აი თითქოს რაღაცა მაიმუნი და შემდეგ რაღაც ესეთი ხო და რეალურად ეს ხო არასწორი მიდგომა არის არასწორი გაგება ევოლუციის იმიტომ რომ ესე არ მომხდარა რომ აი თითქოს რაღაცა ალდექი და პრიმატიდან გადავიდა რაღაცა ხელი კიდურები ქონდათ მე ეს კიდური დამოკვდა თითქოს და ჩონჩხით შეიცვალა ანუ ესე ვთქვათ ანუ აი ნუ ძალიან რთული ამის ბონდე გამოკვლევა მაგრამ რაც ვიცით არის რომ როდესაც დაიწყო ანუ სიტყვაზე პირველი ანუ აი ადამიანის გვარის მსგავსი არსებები მე წამოსვიყონ აფრიკიდან და შემდეგ არიან უკვე მოდებული ესე ვთქვათ მთელ მსოფლიოს ერთხელ ჩვენ აქ იმას ვისაუბრეთ რომ როგორ უნდა მომხვდარიყო პირველი ადამიანი ჩრდილოეთ ამერიკაში ხო მაშინაც ეს მიგრაცია ხდებოდა და მაშინ ხდებოდა იმით რომ კონტინენტები ერთმანეთთან უახლოს იყო ხო კი ბატონო და ანუ ეგრა ძალიან რა გამორიცხული იყო მაშინ ატლანტის ოკეანე გადაეცურათ და თავის პატარა ნავებით რა თქმა უნდა შეიძლება ნავებიც კი არ ქონოდათ მათ იმენად ძველ დროზე არის საუბარი და შესაბამისად მათ დიდი პროცენტი უნდა გაეულოთ ფეხით რა და ამიტომ ძალიან საინტერესოა რომ ოდესაც აი მაგალითად ჰომო ერექტუსი რომელსაც ჩვენ ვიცნობთ ხომ ეს წარმოვიდგინოთ რომ ბევრად შორს არის თვითონ ჰომო საპიენსთან რა ვიდრე არის მაგალითად იმიტომ რომ ეს ნაშთები ნარჩენები რომელიც საქართველოს დაღმოაჩინეს არის მილიონ ნახევარი წლის წინდელი და ოდესაც საუბრობ დენისოვზე და ნიანდერტალელზე ესენი არიან ძალიან ახლოს ჩვენთან მაგალითად ნიანდერტალი 40000 წლის წინ გადაშენდა ანუ 40000 წლის წინ ესენი კიდე იყვნენ ოდესაც ჰომო ერექტუსები შეიძლება მილიონ წლის წინ უკვე აღარც იყვნენ რა დენისოვს აჭიღება ყველაზე ახლოს არის რომელიც ჰომო საპიენსთან ერთად გაძლდა სულ რაღაც 15000 წლის წინ არის გადაშენებული რა და ძალიან საინტერესოა რომ ეს ბოლო კვლევები რატო ყოველთვის კიდე ერთხელ ამას ხალხს უსვამ რომ აჩვენებს რომ ეს გენები დღემდე გვეხმარება ჩვენ მაგალითად ანუ დენისოვის გენი ვითარდება არის უფრო ისეთ ადამიანებს შემჩნევ ვის უწევთ ცხოვრონ თაში მაგალითად ტიბეტებს ტიბეტბერებს უფრო მეტი აქვთ ეს დენისოვი იმიტომ რომ ეს სახეობა უფრო იყო მიდრეკილი ეს ხო რა მთისკენ მთის ტერიტორიებზე როდესაც მაგალითად ნიანდერტალელების შემთხვევაში როდესაც ჰომსაპზე იყო როგორ დაბლობა ევროპის ტერიტორიაზე დაბლობა იყო და მაგალითად მზის კანი მათი უფრო იყო მზის მიმართ სენსიტიური ანუ შესაბამისად მათ უფრო გაუჭირდებოდათ ესე ვთქვათ მთის კალთებზე ცხოვრება ან უფრო რაღაც თბილ ტერიტორიებზე ცხოვრება და ანუ მოკლედ ძალიან მნიშვნელოვანია რომ აი ეს რაღაც ანუ აი ეს თვითონ ვიცოდეთ რომ ადამიანი ან ჰომო საპიენსი არ ყოფილა რაღაცა ერთი მიმართულება და ხდებოდა ესე ვთქვათ აღრევა მუდმივად ამ სახეობების და რაღაცა საბოლოოდ მივიღეთ ესე ვთქვათ ჰომო საპიენსი მაგრამ ყავდა რაღაც უამრავი ნათესავი რა მოძმე სახეობები რომლებიც ძალიან დიდი წვლილი შეიტანეს იმაში ისეთები როგორც ვართ ჩვენ დღეს რა აი ძალიან საინტერესოა კიდე რომ მაგალითად ჰომო საპიენსები რომლებსაც აფრიკა არასოდეს არ დაუტოვებიათ მათ წინაპრებს მათში არ არის ნიანდერტალის და დენისოვის გენი იმიტომ რომ როგორც ჩანს მხოლოდ აზიასა და ამ ისე რა ქვია ევროპის კონტინენტში იყვნენ ასე ვთქვათ ნიანდერტალები და დენისოვები დასახლებულები და შესაბამისად ჰომო საპიენსი რომელსაც არ დაუტოვებია აფრიკა მასში ვერ მოხდებოდა ეს გენი რა და ანუ ძალიან საინტერესო რაღაცაა მოკლედ იმხრივ ეს კვლევა ძალიან საინტერესო რაღაცას გვეუბნება რომ პირდაპირ მიანიშნებს იმაზე რომ ესე ვთქვათ ეს მიგრაციები ეს რაღაცა შეჯვარებები რომლებიც დაუდო საფუძველი იმას თუ როგორები ვართ დღეს ჩვენ და ნუ კიდე საერთო საალკე საკითხია რატომ მოახერხეთ ჩვენ გადარჩენა ხო მარტო ეგ არის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა იმიტომ რომ ყველაზე მეტი რუხი ნივთიერება აქვს ტვინში ეტყობა ჰომო საპიენსებს და მე მაინც ვაბრალებ იმას რომ ჰომო საპიენსმა მოახერხა მთავარი რაღაცა რაც არის მოედო მთელს დედამიწას და ასიმილაცია ხო ანუ აი მე მაგას ეხაც ამბობ ხოლმე რომ ანუ თუ სახეობას უნდა გადარჩეს აუცილებლად უნდა გააგრძელოს და არა დედამიწაზე უკვე მოვიცავით ლეთ მაგრამ უნდა გავიდეს მზის სისტემის სხვა პლანეტებზე იმიტომ რომ იგივე პროცესი სინამდვილეში მართლა იგივე პროცესი ხდება აი როგორც ისტორიას რო გადავხედავთ ხოლმე და ვკითხულობთ რომ იყვნენ მეფეები იმპერატორები დღეს შეიძლება პრეზიდენტები იყვნენ დემოკრატიის ინსტიტუტები იყოს მაგრამ აი რაღაცა საფუძველი თითქოს ყოველთვის ერთია ხოლმე რა სულ ამ რაღაცა წავალწავოთ მე ეს გასული დღეების აქციები მახსენდა ვერც ქონდა ეს ძალიან კარგი საპროტესტო ხალხი მარსზე მიდის მე მოსკოვში რა მინდაო რა აი ეგ არის ხო ეგა ძალიან მნიშვნელოვანი მართლა ეგრეა რეალურად რომ ანუ საცირკველი იგივეა რა და ეხაც გასაგებია რომ ანუ ერთ შეხედვით ანუ რა გვინდა ან მარსზე ან
სხვა პლანეტებზე, მაგრამ პირდაპირ მნიშვნელობით დაკავშირებულია ეს იმასთან, რომ სახეობა გადარჩეს. დღეს შეიძლება ეს არ ჩანდეს ამ პროცესში, ვერც 300,000 წლის წინ ვერ წარმოიდგენდნენ მაშინ დელი ოსაპიესები, რომ სად ვიდიოდნენ, ეს გადაარჩენდათ რა. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თვითონ. ხო, აფრიკაში ძალიან კარგად იყვნენ, შეიძლება საერთოდ. რა თქმა უნდა. აუნდოდაც როადიოდნენ სადაც აზიისკენ. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აი ერთ-ერთი თავარში იყო ნიანდერტალელებზე. მოუსვენარი იყო, მოუსვენარი. მოუსვენარი იყო, ნამდვილად. და ნიანდერტალელების იდეაში მოუსვენები უნდა ყოფილიყო, იმიტომ რომ მათ აი პირველად ნიანდერტალელები რო აღმოჩნდეს, იყო საუბარი, რომ ესენი უნდა ყოფილიყო ძალიან პრიმიტიული ადამიანები რა. ანუ რაღაც მაიმუნებთან პირდაპირ რაღაცა დაკავშირებულები, მაგრამ შემდეგ რაც უფრო გამოიკვლიეს ეს სახეობები, ნახეთ რომ ესენი იყვნენ ხელოვნები. ანუ ხშირად როდესაც ხედავთ ხოლმე აი კედლის გამოქვაბულის ნახატებს და რაღაცებს, ჩვენ ანუ ვინც არქეოლოგიის ნაკლებად არ გავ, ჩვენ გვგონია ყოველთვის თითქოს აი ეს არის აპრიორი ჰომო საპიენსების გადა. მაგალითად ძალიან ბევრი არის ნიანდერტალების ესე ვთქვათ შესრულებული ხელოვნების ნიმუშები და ესეც აი რაღაც დღეს ადამიანი ფიქრობს, რომ აი თითქოს მარტო თვითონ იყო რა. და ანუ არ დასინამდვილეში ეი ყველაფერი იყო ძალიან დიდი პროცესის რა, რომელიც არ ვიცი ძალიან მე მოგეთ ესე უკვე ძალიან შორს გავიჭერი. მოგე ლოგიკურად მიდის ყველაფერი? ლოგიკურად მიდის და მე ძალიან შორს გავიჭერი, მაგრამ მე მაინც მგონია რომ ეს სახეობა, ანუ დღეს როგორც არის ჰომო საპიენსი, აქვს პოტენციალი რომ კიდე გაიყოს რა. აი ადრეც გვაქვს ნალაპარაკები, თუ მარსის კოლონიზაციას მოახდენ, იქ შეიძლება სხვანაირად გააგზელოს, ხო? შენ ჰომო საპიენსების მიმართ სუბიექტური ხარ. არა, მე მგონია რომ ჰომო საპიენსები, ან აი როგორც უკვევისებთ, რაღაცა პროცესია და ეს აუცილებლად გაგზელდება და რაღაც ახალ სახეობებსაც მივიღებთ. ასე რომ ნახოთ. ხოთა ჯერ იმას კითხულობდი, აღარ მახსოვს, რაღაცა კვლევა იყო, რომ დღევანდელ ადამიანს უყალიბდება სხვანაირი ხელის მტევანი ამ ინტერნეტის და კომპიუტერის და ამ ეგ არის სარასწორო ინფორმაცია, ეკლევა გავრცელდა რამდენიმე თვეში. კი, გავრცელდა და წელი ანდრია მაგისთვის 10 წელი. აა როგორ იყო ესე ძალიან ბევრი სამომავლოდ ფიქრობენ, რომ ესე მოხდება. ბევრმა სამეცნიერო იმანაც რა ქვია, ვებგვერდემაც გავრცელა ესე ინფორმაცია, თუმცა მე რომ მოხდა გადამოწმება, ჩვენ ვაპირებთ მაგას next-ზე დაგვეწერა, მაგრამ აღმოჩნდა რომ ეს აწყვილია. ხო, ანუ ვერ ვენდობით რა, რეალურად და რაღაც. ჯერჯერობით ხო. არ არის ეს გამორიცხული ეგ ხდებოდეს მაგის თქმით, უბრალოდ ვერ ვიტყვით რომ ეს კვლევა ზუსტი იყო მაგის თქმით. მოკლედ, რომელი კვლევა არის ზუსტი? აი კვლევა არის კიდე ერთი ძალიან ზუსტი და ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც საუბრობთ რომ ადამიანები განიცდიან ევოლუციას, ცოცხალი ორგანიზმები განიცდიან ევოლუციას, რეალურად მთელი საერთოდ ყველაფერი განიცდის ევოლუციას და ცვლილებას რა. უნდა ვიცოდეთ რომ არც დედამიწა არ ყოფილა ხო ისეთი როგორიც დღეს არის. რომ საუბრობთ რომ იყო რაღაცა სიტყვა და ერთი მთლიანი კონტინენტი და ასე შემდეგ, დღესაც ისლება ეს ყველაფერი, რამდენიმე მილიონი წლის შემდეგ სავარაუდო რომ ეს კონტინენტი ისე უნდა გაერთიანდეს და ერთი ისევ ერთი მთლიანი კონტინენტი მივიღოთ. და ამასთან ერთად რა თქმა უნდა მზის სისტემაში სხვა პლანეტებიც ისლება, მათ შორის ვენერა, რომელიც ითვლება რომ არის დედამიწის ტყუპი, ესე თქვა ტყუპ დასძახიან, იმიტომ რომ ძალიან ახლოს არის, ყველაზე ახლოს არის და პირველი ადამიანები, როდესაც საში იყურებოდნენ, ანუ ვენერას ახლდან ხედავდნენ ხოლმე, იმიტომ რომ ის ზოგჯერ ისეთი ორბიტები ისე აქვს ვენერას და დედამიწას, რომ ძალიან გვიახლოვდება ხოლმე და ანუ პირველი ადამიანები მას თვალითაც შეუიარაღებელი თვალითაც ხედავდნენ. შესაბამისად მას სხვადასხვა რაღაცა ვარსკვლავსაც ეძახდნენ მას, ნუ ეხა დღეს ვიცით რომ ვარსკვლავი სხვა პლანეტა სხვა არის, მაგრამ ნუ მაშინ არის ეს თქვა და ეგონათ რომ რაღაცა ვარსკვლავი იყო. თუმცა დროთა განმავლობაში აღმოჩენთ რომ გავიაზრეთ რაღაც პერიოდი თაყვანსაც ცემდნენ შეიძლება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. Ну ზოგადად უნდა დავფიქრდეთ კიდე და გავიაზროთ რომ ეს პლანეტებს ღმერთების სახელები ქვიათ, ხო? იუპიტერი იგივე ხო ღმერთი იყო. ნუ ღმერთი, ანუ ეს ციური სხეულები მაშინ პირველი ადამიანებს ეს ღმერთებთან ასოცირდებოდა რა და ანუ ბუნებრივია რომ ესეთ სახელებიც ქვიათ კიდევაც. აღმართებდნენ კიდევაც და შემდეგ ეს ვენერა უკვე რაც ცოტა რაღაც პირველი ტელესკოპები და ამ შემდეგ გამოჩნდა, რაღაც დაკავშირებული იყო რომ ეს ვენერა უნდა ყოფილიყო, ну დაახლოებით ცეთვია როგორც დედამიწა. თუმცა ტექნოლოგიების განვითარებასთან და აღმოაჩინეთ რომ ვენერა არის ჯოჯოხეთური პლანეტა, ანუ მიუხედავად იმისა რომ ჩვენთან ახლოს არის, იდეაში სიცოცხლის ზონაშიც არის, სიცოცხლის ზონა არის, რომ ვარსკვლავთან ისე ხარ დაშორებული, რომ არ ძალიან შორს, არ ძალიან ახლოს ხარ და არის პოტენციალი იქ სიცოცხლე იყოს. მიუხედავად ამ ყველაფერსა, დღეს არის ჯოჯოხეთი ვენერაზე, არის 450 გრადუსი საშუალო ტემპერატურა და ვულკანებია სულ და მოგეთ ყველა მივეჩვიეთ, რომ ეს უნდა ყოფილიყო ჯოჯოხეთური პლანეტა, მაგრამ აი ახლა უახლესმა კვლევამ გვიჩვენა, რომ ვენერა ჩანს კიდევაც ვიდეოში რა, რომ ვენერა
რამდენიმე მილიარდი წლის წინ საერთოდ არ უნდა ყოფილიყო ისეთი, როგორიც არის ეხლა. დუბაიც ეგრე იყო 30 წლის წინ. კი, აი ეგ არის ხო, დუბაის შემთხვევაში, ადამიანების შემთხვევაში ხო ვართ რაღაცა 30 წელი, 40 წელი, ცხოვრობ 70, 80 წელი. პლანეტები თუ ცხოვრობენ რამდენიმე მილიარდი წელი, არ უნდა გაგვიკვირდეს, რომ ახალგაზრდობაში სხვანაირები იყვნენ. შესაბამისად, როგორც ხვდებით, რამდენიმე მილიარდი წლის წინ მოკლედ ვენერა უნდა ყოფილიყო დაახლოებით აი ესეთი, ანუ ოკეანებით სავსე პლანეტა. ბიჭო, სულ მგონი ამ პლანეტებს რო უყურებ, მგონია რომ ერთ დროს ჩქებდა იქ ყველაფერი და ჩვენც ეგეთი ბედი გვაქვს, რომ რაღაც დროს გავხდებით ეგეთი ყავისფერები. ანუ ეგ ძალიან მნიშვნელოვანია. აი სანდრო რა ის არის ხა ყავისფერი. აი შენი პერანგისფერი. სანდრო რა ის ამბობს რეო, გარდავალი პროცესია. მართლა გარდავალი პროცესია. ერთ-ერთი მიზეზი ჩვენ არ მოვესწრებით. ჩვენ ვერანაირად ვერ მოვესწრებით, რაც არ უნდა ხა გვესმის გლობალური დათბობა პირდაპირ გვეხება, მაგრამ სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ არ ვიცი ამ შეიძლება ითქვას, მაგრამ ეთითაობა იმდენად ცოტა ხანს ცოცხლობს, რომ რთულია რომ ეს პლანეტაზე ესეთი ფუნდამენტური ცვლილებები პირდაპირ იგრძნო. თუმცა გლობალურ დათბობას უკვე ეთითაობაც კი გრძნობს, ანუ ფაქტიურად უკვე გრძნობ, მაგრამ ასეთი ცვლილებები ხარ როგორც ვენერაზე მოხდა, რა თქმა უნდა. თუმცა მე რამდენიმე ხნის წინ აღმოვაჩინე, რომ არსებობს ესეთ რაღაც, რომ ძალიან მაღალ ტემპერატურაზე იბადებიან ბევრი ბაქტერიები, შეიძლება გაჩნდნენ. აი ამასთან დაკავშირებით, ხა კაცმა არ იცის, თქვა წლების მერე რა შეიძლება იმ ვენერაზე რა ბაქტერია გაჩნდეს და რა სიცოცხლე დაიწყოს, თქვა. როგორ არის, ხა ამ შემთხვევაში ბაქტერია ვერ გაჩნდება ვენერაზე. აი, რაც ხდება ის ჯოჯოხეთია ბაქტერიისთვისაც და ჩვენთვისაც და ყველასთვის. ცოცხალი ოღონდ, მაგრამ რაღაც პერიოდში უნდა ყოფილიყო იქ ოკეანე, აუცილებლად იქ იქნებოდა რაღაც ფორმის სიცოცხლე. არა, მგონი ხა ცივილიზაცია ვერ იქნებოდა, ვერ მოასწრებდა, იმიტომ რომ იგივე კვლევა ამბობს, რომ არის. ანუ ეშმაკს თავის ქვაბები ვენერაზე აქვს, რა როის გადანახული აქვს, შეგვიძლია ვთქვა, იმიტომ რომ თუ პლანეტების დონეზე ავიყვანთ ჯოჯოხეს, ნამდვილად ყველაზე ახლო ჯოჯოხეთი ვენერაა, აგეთი ახლო არის. პრშივისაც დავწვავდით. კი, პირდაპირ უშვებენ ხოლმე ვენერაზე მიყინავენ, ამას შეიძლება ითქვას რა და ნუ ძალიან ეს არის, რა ვქვია, მნიშვნელოვანი რომ ეგ გავიაზროთ, აი რას ჩვენ თქვი ახლა, რომ ანუ რეალურად მართლა მუდმივი ცვლილებების პროცესში ვართ, როგორც შეიძლება ადამიანებზე ვიტყოდ ხოლმე ადამიანის ცვლილებაო, ყველაფერი ეგრე იცვლება და დედამიწას მათ შორის აუცილებლად შეიცვლება და იქნება პერიოდი სადაც დედამიწაც ზუსტად ეხა როგორც ვენერაც არის, ვენერა უარესი ჯოჯოხეთი იყო დედამიწაზე თავიდან. ანუ ეს იყო რაღაც გავარვარებული ლავა. არაფერი აქ არ ხდებოდა და მილიარდობით წლების განმავლობაში დღეს სიცოცხლეს 60-ია არ. და აუცილებლად მუდამ ისე ჟღერს, მაგრამ რაღაც პერიოდის განმავლობაში ეს შეიცვლება. და შეიცვლება ისე, რომ ამ სიცოცხლის ფორმისთვის რა თქმა უნდა მიუღებელი იყოს ჩვენთვის და ნებისმიერისთვის და ამიტომ მათ შორის ის მნიშვნელოვანია, ცივილიზაცია თუ არ განვითარდა, ოდესღაც ამ პლანეტაზე სიცოცხლე ვეღარ იარსებს. პლანეტსა ვიანებოდ, ვიცით რომ ვარსკვლავი ზეც, როგორც რაღაც ყოველფერი სამს. ხო, რაღაცა რეალურად არის ეს ადამიანებზე დამოკიდებული, რამდენად შეიძლება. ადამიანებზე არის დამოკიდებული ის, რაც დღეს ხდება, ანუ გლობალური დათბობა, კლიმატის ცვლილება, აი დაახლოებით 2 გრადუსით თუ მოხდა ცვლილება, ეს უკვე ისეთი რაღაცა არის, შემდეგაც უკან დაბრუნება ძალიან რთული იქნება, პარიზის შეთანხმება ეს ყოველფერი არის მაგასთან დაკავშირებული, რომ ეს ცვლილება არ მოხდეს. ერთ შეხედვით 2 გრადუსი არაფერი არ არის, თუმცა ეს პლანეტისთვის მასიურად გლობალურად ძალიან ბევრი რაღაცა დადნება, ყინული, წყლის დონე აიწევს შესაბამისად, მოკლედ ძალიან ბევრი რაღაც შეიძლება ისეთი პროცესები დაიწყება, რომელსაც ვეღარ დავაბრუნებთ რა. მაგრამ, ნუ ეს ყველაფერი ხო ხვდებით, არის რაღაცა უფრო, ესე ვთქვათ, რაც ჩვენ შეგვიძლია, მაგრამ აი რაღაცას ჩვენ ხანძარს რო სატუწავთ ოფით აკროფ დაახლოებით ეგეთი ამბავია. მაგრამ არის რაღაცა, რასაც ჩვენ არ შეგვიძლია, რომ შევცვალოთ მაგალითად ის, რომ მზე დაახლოებით 5 მილიარდ წლის შემდეგ ჩაქრება. ეგ არის ახლა ისედაც ეს ცივილიზაცია ნამდვილად ვერ შეცვლის და ამიტომ უნდა ვეძებოთ ალტერნატივები, განვითარების საშუალებები და რა ვიცი, კოსმოსი ძალიან დიდია. გადავიდეთ სხვაგან რა. რა თქმა უნდა, კოსმოსი ძალიან დიდია. რაღაცას მოვას, რაღაც უნდა შევცვალოთ, მოკლედ ავხრივ. და აი კიდე ერთი თემატური რაღაცა არის ძალიან, ასეც თუ არ მეშლება 15 წლიანი კვლევის შეჯამება არის რა, რომელიც აი პირდაპირ ახსნავს იმას, რაც ჩვენ თქვი რა, რომ რამდენად იცვლება დღეს უკვე ყველაფერი რა. და ნუ აი ადამიანებს ზოგადად გვიყვარს პეპლები და ფუტკრები, ხო ვიცით, ნუ სტანდარტულად გვიყვარს, ნუ ფუტკარი განსაკუთრებით, იმიტომ რომ ნუ თაფლი გაგვია, ყველას გვიყვარს ესე ვთქვათ და ამის გარდა ცნობილია, რომ აი აქ ფოტოზე ჩანს, რომ ფუტკრებსა და ადამიანებს შორის ესე ვთქვათ თანამშრომლობა ბჭყალებში ითვლის ათასობით წელს, ან ჯერ კიდევ უძველესი ცივილიზაციებს, უძველეს ცივილიზაციებს ჰქონდათ ესე ვთქვათ შეხება ამ ფუტკრებთან, ხო? და ნუ პეპლები კიდე ვიცით რა რას ლამაზია და ასე შემდეგ ყოველს გვიყვარს. მაგრამ სადღაც 60% ამ არსებების უკვე აღარ არსებობს. ანუ განადგურებულია და
აი ეს საგანგაშო გლობალური ჯაჭვის ნაწილია. გლობალური ჯაჭვის ნაწილია და ძალიან დიდი ის უჭირავს განსაკუთრებით ფუტკრებს აქ. ფუტკრების გაქრობა პირდაპირ აისახება თაფლზე, არ აისახება ეს პირდაპირ გაგებით ხო ხვდებით, ანუ ეს აისახება პირველ რიგში კლიმატზე და რაც მთავარია მცენარეებზე. ანუ მცენარეებზე აისახება. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. პრობლემსაც ასევე და დიდი როლი აქვს და ამ კლავ ყოველ საგანგაშო და სუდი რაც აჩვენა არის რომ ნუ კლასიკური გაგებით ჩვენ ისეთ რომ ანუ სადაც ეს ინდუსტრიული წარმოება ასე შემდეგ ასე შემდეგ ამას უნდა გამოეწვია ამ სახეობის შემცირება და განადგურება მაგრამ ახლა ამ კლავამ 15 წლიანმა კლავამ აჩვენა ესეთი უცნაური რაღაცა რომ იქ სადაც საერთოდ არ შეხებია მე ნაკლებად ეს ინდუსტრია იქაც იგივეა თითქმის ანუ ეს ტენდენცია იმდენად ესე ვთქვათ დაწቀბულია უკვე რომ ფაქტიურად იმ ადგილებში სადაც ჩვენ ესე ვთქვათ ჩვენი ხელი არ ურევია პირდაპირ ეს პროცენტი ეს განადგურება ამ სახეობის იგივენად გრძელდება. ნუ რაც ამ ყველამ ნამდვილად შეკითხვა გააჩინა რატომ უნდა ხდებოდეს ეს და ნუ ერთ-ერთი მთავარი ახსნა ატმოსფერო შევი UV-ლაიტი აქ ანუ მზის სხივებიდან ერთ-ერთი მთავარი ახსნას ამბობენ რომ კლიმატური ცვლილება არის. ანუ იქიდან გამომდინარე რომ კლიმატი უკვე შეიცვალა ხო აი მაგას ვაუ ბოლო რამდენიმე წელში კლიმატის ანუ უხეშად რომ ვთქვათ ყოველი ზაფხული დედამიწაზე გლობალურად ხსნის რეკორდს მაღალ ტემპერატურით. კი, ეს ძალიან ისეთი ხილულია და ამას ყველა ვგრძნობთ ზამთარსაც და ზაფხულსაც. რა თქმა უნდა, აი უბრალოდ ეხა ის არის, აი ერთი უბრალოდ ადამიანი ეხა სიტყვა აი უხეშად რო ვთქვა, უტრირებ შეიძლება, მაგრამ აი შეიცვალა 0.5 ეხა. ეს შეიძლება ადამიანი ვერ მიხვდეს. თქვას რომ აი მე როგორ ცივა ისე ხო ზამთარში ძალიან ცივა, მაგრამ ეს 0.5 იმდენად გლობალურად მნიშვნელოვანი, აი უხეშად რომ წარმოვიდგინოთ ახლა ადამიანის ორგანიზმის ტემპერატურა, ხო? ანუ ეს ტემპერატურა აქვს რა სტანდარტული, რაც უნდა კონდეს, რითაც სოცხლობს და იგივე უხეშად წარმოვიდგინოთ დედამიწის ტემპერატურა უხეშად არის ეს რაღაცა კონკრეტული და თუ მისი ცვლილება ხდება, რა თქმა უნდა, იქ იცვლება ყველაფერი და მათ შორის ეს აისახება ცოცხალ ორგანიზმებზე, რომელიც როგორც ყველა მოიცით პირდაპირ ჯაჭვია. ანუ ერთი თუ გაწყდა, მას შეიძლება ძალიან ბევრი რაღაცა მოყვეს და არ ვიცი, მოკლედ ძალიან ეხა ამ კვლევის შემდეგ უკვე მნიშვნელოვანი იქნება გავარკვიოთ თუ კონკრეტულად რა შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ ეს ამ სახეობის ესე ვთქვათ გადაშენება, როგორი სახეობების გადაშენება, როგორმე გადავანელოთ, ხო, არ ვიცი, ნუ ამას. ხო, ნუ ძალიან რთული საკითხია, ადამიანები ძალიან უდიერად ეპყრობიან ბუნებას და რაღაც ესეთ ის გამოგვივიდა და თვითონ ადამიანმა აიღოს რაღაცა პასუხისგებლობა, რომ რაღაცით შეამცირეს ზიანი, რომელსაც არ აყენებს გარემოს, რა მაგალითად კატალიზატორებს მოაცილით მანქანას. აი აუცილებლად მინიმუმი ეგ იგი რაღაცა რომ 30 წლის წინ უხეშად 20 წლის წინ ეს ხშირად არ ხდებოდა ამ თემაზე გლობალურ დათბობას გულისხმობ საუბარს და არ ხდებოდა ესე და დღეს უკვე უფრო მომატებულია, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ 20 წელიწადში ეს უკვე ისეთი თემა იქნება, რომ აი რა ვიცი, ანუ ყველა რო რაღაცა ფეხბურთზე რო ლაპარაკობენ ხო და აი ყველგან აი ეგრე იქნება, თითქმის ყველგან ყველა ამაზე ილაპარაკებს, იმიტომ რომ გარდაუვალი პროცესია და რაც უფრო მალე მოხდება ამაზე დაფიქრება და რაღაცების შეცვლა. ზომების მიღება უკეთესი იქნება. ხო. ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ძალიან ინფორმატიული და აქტუალური საინტერესო თემებით დათო. ჩვენ დაგემშვიდობები. დაგემშვიდობები და ასევე უნდა დავემშვიდობა ჩვენს მაყურებელს. შვიდობიან დღეს გისურვებთ. ბედნიერ დღეს გისურვებთ. ყველა. ნახვამდის.